პაბლო ნერუდა. ძალმიც ამაღამ ვწერო ლექსები უმწუხარესი. ძალმით დავწერო მაგალითად საღამეული და უშორესი ვარსკვლავებით ცისფერი კრთომა. ერჩის გრიგალი კაბადუნებს დაძრწის და მღერის. ძალმიც ამაღამ ვწერო ლექსები უმწუხარესი მე ის მიყვარდა. მუყვარდი მასაც ოღონდ ხანდახან. სხვა ღამეებში აწინდელის ტყუპის სალებში მახსოვს რა რიგად ვეხვეოდი, როგორ ვკოცნიდი დახარბებული, როგორ გვეხურათ საუსასრულო. უყვარდი მას და მეც მიყვარდა ოღონდ ხანდახან. განა შემეძლო არ მყვარებოდა უზარმაზარი უმშვიდესი მისი თვალები. ძალმიც ამაღამ ვწერო ლექსები უმწუხარესი. ვიცი აღარ მყავს, ვგრძნობ რომ დავკარგე. ყურს ვუგდებ ღამეს უმისობით და უსამანოს და ლექსი ისე ედება ჩემს სულს როგორც ცვარი ედება ბალახს. რაღა აზრი აქვს ვერ დავიფარე და რბობამ ჩემმა ვერ დაიფარა. კვლავაც ღამეა ვარსკვლავიანი ის კი არსად ჩანს. ხო ეგ ღა არის შორის მღერის ვიღაც მღერის ვნებით თავდავიწყებით. მიბორგავს სული უმისობის ჩემაც გერალი. მას დაეძებენ ჩემი თვალები და გულიც ჩემი მას დაეძებს. ის კი არსად ჩანს. ღამეა ახლა ტყუპისალი სულ სხვა ღამეთა და ხეებს ჩვენსას ავარაყებს ძველი სითეთრით. ჩვენ კი ვიცვალეთ დიდი ხანია. მე აღარ მიყვარს არა ვდაობ არა და როგორ მიყვარდა უწი. თან დაყვებოდა ემგზავრებოდა ჩემი ხმა გვარებს. მას დაეძებდა. სხვისია ახლა, სხვისია ახლა, როგორც ოდესღაც ჩემამდე იყო. ჩემს კოცნებამდე, იმისი ხმაც და სითეთრეც მისი, მისი თვალებიც უძიროები. მე აღარ მიყვარს არა ვდაობ, მაგრამ ვინ იცის, ეგებიც კვლავაც მიყვარდეს იგი. რა ხანმოკლეა სიყვარული, რა უსაშუალოდ ხანგრძლივია გადავიწყება. სხვა ღამეებში აწინდელის ტყუპის სალებში მახსოვს რა რიგად ვეხვეოდი სწორედ ამიტომ მიბორგავს სული უმისობის ჩემაც გერალი.